საკრებულოში ამ წუთებში სხდომა მიმდინარეობს საკრებულოზე დავით საგანელიძის თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ კენჭისხრის პროცესი მიმდინარეობს თემაზე პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გვანცა პაპავაძე ისაუბრებს გვანცა მოგესალმებით და გისმენთ Tbilisi Sakrabuloshi David Saganelidzes tanamdeobidan gatavisuflebis shesakhebs khdoma gaimarta Farul Kenchisqaze sadats opozitsiis natsili ar monatsileobda khmata omravlisobit gadatsqda rom David Saganelidzem tanamdeoba unda datovos Saganelidzes khdomatse sitqitats gamovida da ganatskhala rom tavisi kollegebis usukherkhuli situatsiebis tavidan aridebis mizint man tanamdeobis datovebis shesakheb tavad datsera ganatskhadeba tumsa rogorc koki Ionamatishvili ambos Kenchisqis protsesi es protseduruli sakitkhia aseve komentari gaaketa Saganelidzes gatavisuflebasan dakavshebit zal თამადაშვილმა მისი განცხადებით მიზეზი გახდა ამ ადამიანის მიმართ ნდობის დაკარგვა. მე დავწერე განცხადება პირადად, რომ თქო გამათავისუფლოთ გატავებული თანამდებობიდან. ამ შემთხვევაში ჩემი გათავისუფლება იყო ჩემი პირადი განცხადების საფუძველზე და არა ჩემი მეგობრების, ჩემი კოლეგების და ჩემი მართლაც ბევრი ძვირფასი ადამიანის ხელისაწვევით ნამდვილად ვერ ჩავაგდეთ გამოქვეყნო სიტუაციაში. მისი აზრით ალბათ ბევრი რამ მოიპოვა, მაგრამ მინდა მოგახსენოთ, რომ დაკარგა ნდობა რაც ჩვენთან თანამშრომლობას შეუძლებელ ხდის. აი ეს არის ჩვენი პოზიცია, ეს არის ჩვენი დამოკიდებულება, ეს გახლავთ ის არგუმენტები, რომლის შესახებაც მე თქვენ ბატონო ზურაბ ბიუროზე მოგახსენებდი. დავით საგანელიძეს თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ კომენტარი გააკეთა საკრებულოს წერმა ზურაბ აბაშიძემაც მისი განცხადებით ეს გადაწყვეტილება პოლიტიკური ნიშნით არის მოტივირებული და ის ამ ყველაფერს უკავშირებს დავით საგანელიძეს ქართულ ოცნებაში გაწევრიანებას. ჩვენ არ ვიღებთ ამ კენჭისყრაში მონაწილეობას, იმიტომ რომ ეს არის სრული აბსურდი და ამავდროულად ვაყენებთ საკითხს, საერთოდ გაუქმდეს ეს თანამდებობა, ვინაიდან ეს გახდა პოლიტიკური მანიპულირების და ვაჭრობის საგანი ოპოზიციასთან. ვისაც უნდა ამ ხელისუფლებასთან იყოს კავშირი, ისინი დარჩნენ ამ თანამდებობებისგან. მე შეგახსენებთ, რომ დავით საგანელიძე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილედ დაახლოებით ორი თვის წინ აირჩიეს, ერთი თვის წინ კი ის უკვე ქართული ოცნების წევრი გახდა. Madlaba Guansayis, Guansa Babavadze iqo.